მოგესალმებით ანა. რაც შეეხება ნინო დათაშვილის საკითხს, ჩვენ დილიდან მოვედით სასამართლო პროცესზე, რა თქმა უნდა, როგორც პოლიტიკური სპექტრი, ასევე სამოქალაქო აქტივისტები და მათ შორის, რაც ხაზგასასმელია, სამედიცინო საზოგადოებაც აპროტესტებდა ნინოს აღკვეთის ღონისძიებას და ვითხოვდით აღკვეთის ღონისძიების შეცვლას, ვინაიდან ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ უახლესი კვლევები, რომელიც ნინოს ჩაუტარდა, რადიოლოგიური სრულად შეესაბამებოდა იმ კლინიკურ სუბიექტურ ნიშნებს, რომელთან დაკავშირებითაც ნინო საუბრობდა ოჯახის წევრებთან და ადვოკატებთან და ეს იყო სრულიად შეუსაბამო, აი მისი მდგომარეობა პენიტენციური დაწესებულებისთვის და ჩვენ ვნახეთ, რომ ნინო ამ მდგომარეობამდე მიიყვანა სწორედ რეჟიმმა, მას ჰქონდა, რა თქმა უნდა, გარკვეული სამედიცინო დიაგნოზი და პრობლემები, რომელიც ხერხემალთან იყო დაკავშირებული, მაგრამ მისი ეს მდგომარეობა და ფაქტობრივად შეზღუდულობა გამოიწვია სწორედ რეჟიმმა და აი პატიმრობამ, რომელიც მას მიუსაჯეს ამ თვეების მანძილზე და მიუხედავად დაჟინებული მოთხოვნისა საზოგადოების და ადვოკატებისა ეს ყურად არ იხეს და ამავდროულად ხაზგასასმელია, რომ ნინოს ასევე მორალური ზიანიც მიაყენეს, მათ შორის ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს, როდესაც ფსიქიატრიულ ექსპერტიზას ითხოვდნენ იმ ტკივილის ფონზე, რასაც ნინო განიცდიდა ბოლო თვეების მანძილზე და აუცილებლად უნდა აღვნიშნო მე როგორც ექიმმა მათ შორის, რომ ეს არის არაადამიანური მოპყრობის ერთ-ერთი თვალსაჩინო მაგალითი, როდესაც 21 საუკუნეში უბრალოდ ადგილი არ უნდა ჰქონდეს და როდესაც ჩაერთო ნინო საათნახევრის დაგვიანებით და ესეც მათ შორის არის არაადამიანური მოპყრობა, როდესაც მას ალოდინებდნენ პენიტენციურ დაწესებულებაში, ჩვენ დარბაზში მსხდომებმა გავიგეთ ტკივილით დაძაბუნებული ადამიანის მართლაც არაადამიანური კვნესა. ჩემთვისაც კი როგორც ექიმისთვისაც იყო ყოვლად, არ ვიცი, ემოციურად ძალიან ძიმედ გადასატანი და ჩვენ ხომ მოყოლით ვიცით ეს ყველაფერი, საზოგადოება ვერაფერს ვეღარ ხედავს ვიდეო კადრის თვალსაზრისით და ვიცით რომ რეაქციაც მოყვა ამ ადგილზე ემოციური. არა მხოლოდ ფიზიკური კომპენსაციისთვის და ის ვერასდროს აღიდგენს სრულად ჯანმრთელობას, რომელიც მან დაკარგა ამ კედლებში, არამედ მათ შორის მორალური ზიანისთვის და დარწმუნებული ვარ, ეს დღე აუცილებლად დადგება სამართლიანი სასამართლოს და სამართლიანი ქვეყნის პირობებში. კი, ჩვენ ასევე ვნახეთ ქართველი ექიმების საერთაშორისო ასოციაციის ოფიციალური განცხადება, სადაც საუბარი იყო იმის შესახებ, რომ მას ნინოს სჭირდებოდა კვალიფიციური სამედიცინო დახმარება, ქირურგიული ჩარევა და რთული რეაბილიტაციის პროცესის გავლა. ამის შემდეგ, ფაქტია, რომ ყველა ტიპის ძალისხმევა ამ შედეგი გამოიღო და მართლა ძალიან სასიხარულოა, რომ ნინო დათაშვილი ძალიან მალე იქნება თავისუფალი და ის შეძლებს სწორედ ამ კვალიფიციური სამედიცინო დახმარების მიღებას სისტემის გარეთ. ანი, კიდევ ერთი კითხვა მინდა ვისარგებლო, იმიტომ რომ ხართ კონკრეტული პოლიტიკური კოალიციის წარმომადგენელი. ჩვენ ვნახეთ პასეს მომხსენებლების განცხადება, სადაც ნათქვამია, რომ რაღაც ერთპარტიული დიქტატურა დამყარდება ამ ყველაფრის სისრულეში მოყვანის შემდეგ. როგორ ფიქრობთ, რა მიზანს ისახავს ეს პროცესი და დღეს ასევე ერთ-ერთი კითხვა არის, რაც ისმის, რომ ხომ არ არის მიზანი სრულად მოსუფთავებული ველის შემდეგ, რაღაც თქვა ახალ არჩევნებზე წასვლა და რაღაც გარკვეული პროცესის ჩვენება ოცნების მხრიდან, საბოლოოდ ისევ საკონსტიტუციო უმრავლესობის მიღების მიზნით. აი თქვენ თუ გაქვთ ამგვარი მოლოდინი და ეს ვერსიაც განიხილება თუ არა მათ შორის? დიახ, რუსული რეჟიმისგან ყველაფერია მოსალოდნელი, მათ შორის ის გეგმა, რომელიც თქვენ აღწერეთ, შესაძლებელია, რომ მათ ეს ჰქონდეთ, მაგრამ ისინი ვერ შეძლებენ პროდასავლური ეროვნული ძალებისგან გასუფთავებას ამ ქვეყნის, ვინაიდან ჩვენ ის მოქალაქეები, რომლებიც წარმოვადგენთ კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიებს, პარტიამდეც, პარტიის პერიოდშიც და მათ შორის აკრძალვის მერეც, რა თქმა უნდა, გავაგრძელებთ საქმიანობას, მათ შორის პოლიტიკურ საქმიანობას და ხელის შეშლას აი ამ ანტიეროვნული ძალებისთვის, რომელიც დღეს მიტაცებული ხელისუფლების სათავეში იმყოფება და ეს მათ არ გამოუვათ. როგორი არჩევნებიც მათ არ უნდა ჩანიშნონ ჩვენს გარეშე, ეს არჩევნები არ იქნება ლეგიტიმური და ეს იცის მთელმა მსოფლიომ, იმიტომ რომ ისინი არ არიან ლეგიტიმურები, ისინი არ არიან აღიარებულები და თუ კი იმ პირობების თანახმად არ მოხდება ახალი საპარლამენტო არჩევნების ჩანიშვნა, როგორცაც ვითხოვთ ჩვენ
ჩვენ და არა მხოლოდ ჩვენ, არამედ ასევე დასავლელი პარტნიორები, რა თქმა უნდა, ისინი დარჩებიან ისეთივე არაღიარებულები და იზოლაციაში მყოფები, როგორებიც არიან დღეს. შესაბამისად, ამის შიში პირადად მე ნამდვილად არ მაქვს და არც ჩვენი კოალიციის არც ერთ წევრს, რა თქმა უნდა, რომ მათი აკრძალვის და თითისქნევის გამო ვინმეს რაიმესი შეეშინდება და მე ვფიქრობ დღევანდელ დღემდე ეს ჩვენმა პარტიამ და ჩვენს კოალიციაში შემავალმა თითოეულმა პარტიამ, მათმა ლიდერებმა, მათი თანმიმდევრული, შეუპოვარი, ართანამშრომლობით გამოხატული ბრძოლით და დაუმორჩილებლობით ეს დაამტკიცეს როგორც პოლიტიკურ ველზე, ასევე საზოგადოებრივზე და დარწმუნებული ვარ, რომ სამოქალაქო საზოგადოებასთან ერთად, რომელიც დღეს რუსთაველის გამზირზე დგას, ჩვენ ამ ბრძოლას მივიყვანთ აუცილებლად ბოლომდე, გამარჯვებამდე და არ დავიღლებით ამ ბრძოლაში, ისე როგორც არ დავიღალეთ აქამდე და ვიბრძვით ამ ქვეყნის თავისუფლებისთვის, ისევე როგორც რეჟიმის თითეული ტყვეს თავისუფლებისთვის.